პარტიის გადაწყვეტილებას და ეროვნულ გადაწყვეტილებას რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. ამ რამდენიმე დღეში, რა თქმა უნდა, სპეკულაციებიც იქნება, ვარაუდებიც იქნება, ვისაც ეს აწყობს, რომ სპეკულაციები იყოს, საერთოდ შორს სპეკულაციები იყოს. ყოველთვის არსებობს ასეთი ძალები, ახლა ეს არ გამოუბრალესობა. მე არ ვლაპარაკობ ხელისუფლებაზე, მე ვსაუბრობ სხვა ძალებზე, რომელთაც ხშირად ახასიათებს ესეთი სპეკულაციები. გადაწყვეტილებას ჩვენ გამოვაქმნებთ რამდენიმე დღეში. კოალიციის დატოვებაზე საერთოდ არ ყოფილა მსჯელობა, მსჯელობა არის 2016 წლის არჩევნებზე რა ფორმით მიიღებს პარტია მონაწილეობას. ამ გადაწყვეტილებას პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე, ეს არის პარტიის გადაწყვეტილება, როდის გამოვაქვეყნებთ, რამდენიმე დღეში გახდება ეს გადაწყვეტილება ცნობილი.